ახალი ინფორმაცია დაკარგულ მამუკა ჯიბლაძეზე გამოცდების ცენტრის გაუჩინარებული ექს-თანამშრომელი ჰოლიდეი ინის კამერებმა დააფიქსირეს. ჯიბლაძე ვიდეო-თვალმა 17 ივნის ღამის 1-დან 2 საათამდე შუალედში სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზეა გადაიღო. ინფორმაციას უკვე ადასტურებს შინაგანსაქმეთა სამინისტროს პრეს-სამსახურის ხელმძღვანელი. გიორგი თქმით, ჯიბლაძე საკუთარმა მეგობარმა ამოიცნო. ამ დროისთვის სამართალდამცავების სპორტის სასახლესთან განლაგებული სხვა ვიდეო-კამერების გაშიფვრას ცდილობენ, რათა ჯიბლაძის სავარაუდო მარშრუტი დადგინდეს. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომლის კვალი 11 ივნისს დაიკარგა. დღის 2 საათზე ჯიბლაძე სახლიდან მაიამი მინოშულთან შესახვედრად გავიდა, თუმცა დანიშნულ დროს ადგილზე არ მივიდა. მამუკა ჯიბლაძე გამოცდების ცენტრში წლების განმავლობაში მუშაობდა. სწორედ მან დანერგა კომპიუტერზე ადაპტირებული საათესტატო გამოცდების პროგრამა. მათემატიკოსმა თანამდებობა მიმინოშულის გათავისუფლების შემდეგ დატოვა. მამუკა ჯიბლაძე, ასე ღამის 2 საათზე კვირა დღეს კამერები, რომლებიც არის ჰოლიდეინისა და სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე დააფიქსირა. ეს მასალა იქნა ამოღებული, ვანახეთ მის მეგობარს, რომ მეგობარმა დაადასტურა. ეხლა მუშაობს სხვა კამერებს მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული კამერების ამოღებაზე და დავადგა 13 მიმართულებით არის წასული.